მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს 27 სექტემბერია. ეს არის დღე, როცა 26 წლის წინ აფხაზეთში სამხედრო დაპირისპირება სოხუმის დაცემით დასრულდა. ეს დაპირისპირება 13 და 13 დღეს გაგრძელდა და ამის შედეგად ასობით ათასი ქართველს აღკარის დატოვება მოუწია. მათი ნაწილი დღეს ახალციხეში ცხოვრობს. ამ ომში სამცხე-ჯავახეთიდან 800-მდე ადამიანი მონაწილეობდა. მათი ნაწილი დაპირისპირება შეეწირა. ნაწილს კი დღეს ვეტერანის სტატუსი აქვს. სწორედ ვეტერანების უფლებებზე და დღევანდელ მდგომარეობაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენს გადაცემაში. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის ვეტერანთა საქმეთა სახელმწიფო სამსახურის სამცხე-ჯავახეთის სამმართველოს უფროსი ბატონი დავით ფეიქრიშვილი. მოგესალმებით. ბატონ დავით, მადლობა. მოგესალმებით, მოგესალმებით. ბატონ დავით, აფხაზეთის ომის მონაწილე ხარ თავად და ალბათ როცა ამბობთ რომ აი ეს დაპირისპირება დაასრულდა სოხუმის დაცემით, ვფიქრობ რომ ყველაზე მტკივნე ორმაგად მტკივნეულია თქვენთვის ეს ამბავი, იმიტომ რომ აი იმ დროს თქვენ იმყოფებოდით იქ, როგორ მოხდა რომ თქვენი წასვლა აფხაზეთის ომში და აი ეს მონაკვეთი რომ გავიხსენოთ. Ну, машин ცხოვრობდი თბილისში, მოგესალმებით ყველას. Машин ცხოვრობდი თბილისში, მუშაობდი ბავშვთა ინფექციურ საავადმყოფოში, ექიმად. 93 წელში რო დაიწყო ომი. მოხალისეთ, წავედი გვარდიის სამართველოში, მოვხდი, განაწილებით უბრალოდ კომისარიაში გამოვცხადდი, ნუ ეს და მოვხდი გვარდიის სამართველოში. ბატონი გიორგი ყარყარაშვილი იყო მაშინ ეროვნული გვარდიის სარდალი. და პირდაპირ ასე ორ დღეში უკვე ვიყავი სოხუმში. ძირითადად მომიწია ჩვენი ნაწილი ძირითადად იმყოფებოდა ოჩამჩირის ფრონტზე. სოფელ ლაბრაში, ტამიში, კინტხში ამ მონაკვეთში და 1993 წლის მარტის ბოლოს მე მივიღე კანტუზია და გადმომიყვანეს თბილისში მე. თავის მე გავაგზავნე საექიმო საქმიანობა, მე ვიყავი სამხედრო ექიმი მთელი ცხოვრება და ახალ ცხოვრების სფეროში. ბატონო, ახლაც ხართ ამავე სფეროში, რაღაც სამხედრო. ახლა არა, ახლა მაშინ სამხედრო ექიმი ვიყავდი. ახლა უბრალოდ ვარ ვეტერანების სამართველოს უფროსი, ანუ ვეტერანებს ვემსახურებ მე პირადად, ასე ვთქვით. ათი უფლებების დამცველი სამავე დროს. უფლებების დამცველის და ზოგადად თუ კი რამე ეხება ვეტერანს, ყველაფერი მეხება მეც ფაქტიურად. რამდენიმე სიტყვით რომ გავიხსენოთ აი ეს ბოლო პერიოდი უკვე სექტემბრის პერიოდი 27 სექტემბრამდე პერიოდი რა ხდებოდა ამ დროს მებრძოლებში ჯარისკაცებში აბთ იყავით ბრძოლის ხაზზე რა თქმა უნდა მე კიდე მომიწია რა თქმა უნდა კიდე წასვლა აი ამ დროს ვიყავი კი უბრალოდ აქ სიტუაცია ცოტა შორდანო დავიწყოთ ალბათ იმიტომ რომ ჩვენ ყველა ფაქტურად პირველად სოხუმი რო აიღოს ჩვენმა შენაერთებმა ლიანატა ეს ხელისუფლება ფაქტურად ეს აფსუა ხელისუფლება ფაქტურად ჩამოაგდეს და ეს ტერიტორია სრულიად გახდა საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების დაქვემდებარების ქვეშ და რაც ეს ომი დაიწყო ფაქტურად იქიდან მოყოლებული ჩვენი შენაერთები საკმაოდ წარმატებულად ბრძოლობდნენ და აი ყველა მიმართულებით ფაქტურად ჯავნიდით ამათ გამიგეთ და საქმე იმაშია რომ როგორც კი შეატყობდნენ რომ ჩვენ წინდაწინ მივიწევდით რატომ შეიკრიბებოდა მოსკოვში ორმხრივი გულაპარაკებები ბატონი ცხონებული ედვარდ შევარნაძე და ვლადისლავ არცინპა შეიკრიბებოდნენ დადებდნენ სამშვიდობო ხელშეკრულებას შერიგების წინ აღარ წაგწევდნენ გაგვაჩერებდნენ ისინი მოემზადებოდნენ ჩვენ კიდე როგორ ხო ცით ქართველები როგორ ავართ მაშინ თან როგორი უდისციპლინო ჯარი ყავდა ხა ამასაც წარმოიდგენთ მამაცი და მებრძოლი მაგრამ აბსოლუტურად უდისციპლინო და მე ვისაც უნდა და წამოვიდოდა და ვისაც უნდა და წახო ხდებოდა როგორც ხდებოდა და ამ დროს ისინი დაარღვებდნენ ხელშეკრულებას და დაგვარტყავდნენ ზურგში ამ მომზადებლად ამ ყველაფერს. ეს მოხდა 4-ჯერ. 4-ჯერ მოხდა და იმედგაცრუება არ იყო ამ დროს ჯარისკაცებში მებრძოლებში. არა, როგორც კი აი როგორ გითხრათ, მაშინთან ესე ღრმად ჩახედული ჩვენ არ ვიყავით. ჯერ ერთი ახალგაზრდა ბიჭები ვიყავით და მეორეც კი რატომაც გჯეროდა ჩვენი მთავრობის. რო აკეთებდნენ ამ ხელშეკრულებას და მოლაპარაკებდნენ, ხელშეკრულებას ოდებდნენ და მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ. ჩვენ გვეგონა რომ ეს რა თქმა უნდა ჩვენს მშვიდობა გვინდოდა და ვის უნდა დავომი. და ვინ იყო ახლა? როგორ მანიაკს უნდა მოდოდეს ახლა ამ ხო წარმოგიდგენიათ ეს? ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და შეცნობებზე და უკვე მაშინ რა ამ გადასახედიდან უკვე ჩანს რომ ეს ყო აბსოლუტურად გაყიდული. ისინი უბრალოდ არელოდნენ ჩვენგან ამ ხელა წინააღმდეგობას, ეგონათ რომ მალე დამთავრდებოდა, უცებ აიღებდნენ ამ ყველაფერს და პირიქით მოხდა. უსაშველოდ გაიწელა. ბოლოს საერთოდ ვერ იღებდნენ ამ სოხუმს, გამიგეთ და სადღაც ივნისის ბოლოს თუ ივლისის ბოლოს ახლა ზუსტად აღარ მახსოვს სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ
ხელშეკრულ დიდ დრო გავიდა და ხელშეკრულება დადეს საბოლოო, ეს მეოთხე ხელშეკრულება. დიდი მშვიდობა დაარქვეს, დიდი სამშვიდობო ხელშეკრულება. პირიქით სტუდენტები დააბრუნეს, უნივერსიტეტი გაიხსნა სოხუმში, სტუდენტები დააბრუნეს და ჩვენი артиლერია და ჩვენი ტანკები და ჩვენი ძიმე ტექნიკა რაც იყო, გამოიყვანეს გარეთ, რომ არ შეიძლება. აი ვერ იღებდნენ წარმოვიდგინეთ, ცოტა ვერც რუსები, ვერც ვერა ვერ იღებდნენ და ამგე და გამოიყვანეს ძიმე ტექნიკა, გამოიყვანეს артиლერია, რაც ვერ გამოიყვანეს საკეტები მოხსნეს ვარეჯ და დარჩა და ჯარის გამოიყვანეს რა თქმა უნდა. დარჩა რამდენიმე ასეული შეიძლება ითქვას, ისიც ძირითადად ადგილობრივები, თვითონ სოხუმელები რა ასე ვთქვათ, ოჩამჩირლები და დაიწყო სამშვიდობო ასე ვთქვა დაახლოება. ზუსტად იგივენაირად 16 სექტემბერს სუყველა რო ველოდით როგორც იქნა უკვე ომი დამთავრდა, შემოგვიტიეს ყველა დონეზე და ამ დროს რა იყო იქ? იქ იყო არაფერი ფაქტიურად, რითი უნდა გაეწია ხალხ წინააღმდეგობა. აი ასეთი ვერაგული ღალატით მოხდა სოხუმის დათმობა და დღეს ეს არის ის ხალხმა და რატომაც გონიათ რომ ჩვენ ომი წავიდეთ, ჩვენ ომი არ წავიდეთ, ჩვენ ომი წავაგებინეს ფაქტიურად. ამგეთ რაც ვსაუბრებთ რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები იყო ცოტა უდისციპლინო, ვისაც უნდა დამიჯერებს უდისციპლინო. ამის ფონზე წელიწადი და რამდენიმე თვე წელიწადი და ერთი თვე იყო დაპირისპირება იყო, თუმცა ამ დროის განმავლობაში არ დაგვითმიახო ეს ხომ? მე გეტყვით რა შეიძლება საქმე. აი ამ თემაზეც ალბათ მე ფართოდ ვისაუბრებ თუ ამის დრო გექნება. აი დღევანდელ სიტუაციასთან შედარებით ვისაუბრებ ამას. მაშინ ის თაობა ვიყავით, რომელსაც თითქმის სულას მოვლილი ქონდა ეს ორწლიანი სამხედრო სავალდებულო სამსახური. ფაქტურად რუსებს დაუპირისპირდა თავისივე გაწვრთნილი ჯარი, გამიგეთ? ჩვენ ყოველას ვიცოდით, იარაღის როლაც ვიცოდით, ტაქტიკაც ვიცოდით, სტრატეგიაც ვიცოდით, რასაც რუსული ჯარი რასაც წარმოადგენდა, ფაქტურად ჩვენ იქ ნასწავლი ვიყავით, ხო? ჩვენ გავლილი ქონდა სავალდებულო. ამიტომ იყო, რომ ჩვენ ომი როცა დაიწყო, თავიდან ერთი მუჭა გვარდია იყო, მე ჯარი კი არ ყავდა რეალურად. მაგრამ რო წავიდა და წავიდა ეს რეზერვი რო გამოვიდა, გამოვიდა უკვე, რომ არც ტანკისტები გვაგლდა, არც артиლერისტები გვაგლდა, არც მძღოლები გვაგლდა, არც ექიმები, სამხედრო მედიცინაც მაშინ. ვიკეთებ და ყველა მომზადებული იყო ამისთვის. ეს ორწლიანი სწავლება იყო იმისთვის. ეს ორწლიანი სწავლება მაშინ ისე არისო, როგორც დღეს არის და გართობა როა დღეს. და მაშინ იყო, რომ წახვიდ მე მაგალითად ქერჩივი მსახური 2 წელი საქართველოს უარ ყოფილი არის 2 წელი და ეს თემებია და ახლა იმიტომ გაძლო ამან. ამოუწურავი რესურსი იყო, გამიგეთ? სამშობლოში აღზრდა როგორი იყო, პატრიოტული? ფიქრობთ რომ ახლა რომ წავიდნენ ახლა ვერ ამეწავ სად არის? სად არის ჯარი? აბა ძალიან კარგია რომ კარგი იქნება რომ არ დატრიალდეს იგივე სიტუაცია, მაგრამ ჯარი რომელიც ახლა არსებობს და არიან ბიჭები ხო რომლებიც მსახურებენ, იქ ფიქრობთ რომ არ არიან ისეთი გაწვრთნილები რომლებსაც შეუძლია დაიწყონ? თუ წავლენ ჯარში რატო არ გაიწვრთნებენ? მაგრამ წასვლის სურვილი აღარ აქვთ, გამიგეთ? მაგრამ არსებობს სავალდებულო სამხედრო სამსახური. არსებობს, მაგრამ 15000 კაცამდე ამას ვინ იკადრებდა? სამედიცინო ინსტიტუტში ვსწავლობთ მაშინ რო გამიწვიეს ჯარში 2 წელი. ერთი პროტესტის გზნობაც არ გამჩენია, ვიცოდი რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო და ეს უნდა მომხდარიყო. დღეს 15000 კაცი გირჩი გაწევრიანა და იმის გულისთვის რომ ჯარს არ იდოს თავი. ერთწლიანი ჯარია. და იქიდან ამ დღეს ერთხელ სახში არის. არ დაგვაჭიროს, არ დაგვჭირდეს, მაგრამ არ დაგვჭირდეთ, აი ვითხარით. ახალგაზრდები იყო 2008 წლის აგვისტოს ომიც და ძალიან ბევრი ახალგაზრდა წავიდა ხო თავისინებით. მოდი არ გადავუხდეთ. თავისინებით არ დასულა ეს ჯარი იყო, თუ რეზერვი ხა საერთო არ ყოფილა. ის მოგვიანი ჯარი იყო. რომლებიც თავიანთინებით წავიდნენ ამ ომში იბრძოდნენ, კი რა ბოლოს. ომში თავისინებით არ დასულან მეთქი. ისინი წავიდნენ სამხედროში მსახურობდნენ, მოქმედი ჯარისკაცები იყვნენ. რეზერვისტები ვინც გადაწყვეტა, იქ ფაქტურად სამ დღეში რეზერვის მობილიზაციაც ვერ მოხდებოდა, გამიგე. კარგით, არ გადავუხვიოთ თემას, ისევ სოხუმის ამბავს მინდა რომ დავუბრუნდეთ. როგორ ფიქრობთ ამ კონფლიქტის თავიდან კონტექსტში ყველაფერი და ამ კონფლიქტის თავიდან აცილება თუ შეიძლება და როგორ ფიქრობთ? ალბათ არა, ძევადელი გადასა მე ხმაში ხო გითხარით პოლიტიკაში ნაკლებად ვიყავ ჩა. ან ამ გადასახედი და როცა გამოცდილი ხართ, უკვე ნახეთ რამდენიმე დაპირისპირება ასეთ და პერსონალურად. ამ გადასახედი არა, მთლიანად შესწავლა წაკითხული მე ყველა პუბლიკაციები მე ყველა ეს და საერთოდ გათვისნობიერებული ვარ საკმაოდ ამ სფეროში. არანაირად არ მოხდებოდა ამის აცილება, ეს მზადდებოდა სპეციალურად და მითუმეტეს მაშინ არ ვიყავით ჩვენ ესე არც პოლიტიკურად განათლებულები, საერთოდ ვიყავით ჩვეულებრივი ახალგაზრდები, რომლებიც ხო ხდებით და იქ ვისაც წესით ეს უნდა ცოდნო და თვითონ იმან გააკეთა. დიპლომატიურად რამდენად შეიძლება დამისავით? არანაირად არ შეიძლება და ვერანაირად ვერ აიცილებდნენ თავს დამიჯერეთ. უბრალოდ შეიძლება და უფრო ნაკლები მსხვერპლით და ნაკლებად, იმიტომ რომ სხვას თავაზობდნენ, თავიდან აფხაზები იხვეწებოდნენ კონფედერაციას, კონფედერაციაზე, გამიგეთ? იხვეწებოდნენ.
აი მაშინ რომ ჩვენ ამას დავთანხმებულიყავით, ეს რომ განესაზღვრა ვინც იყო შევარდნაძე იყო თუ ვინც იყო მაშინ, მე მგონი სამხედრო საბჭოც იყო. იხვეწებოდნენ ამას. გამიგეთ? მე რა ჩვენ დავუწყეთ ფედერაციაზე ხვეწნა, რომ ომი დამთავრებულიყო. უკვე რომ აღარ დამთავრდა ეს ომი. და ახლა გამარჯვებული მხარე რაც დაგითმობს იმას რა ამას საერთოდ. ამიტომ ან თქვენი პოზიცია გასაგებია, ამის არ დება არ შეიძლება და ვერ მოხდებოდა. ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ ვერ დიპლომატიური გზით და ვერ. არა, არა, ნუ ჩემი აზრი ასეთი ახლა შეიძლება პოლიტიკოსები სხვაგვარად, მაგრამ შეიძლება და აცილება აი ამ ასეთნაირად რომ ფართო ავტონომია მიეცათ აფხაზების უფრო. აი ამ სტილში რა შეიძლება და დათმობაზე დასულიყვნენ. ну, раუცი ახლა მაშინ მე შემოხდა რა. კი ბატონო. ბატონო დავით, დღეს ხართ სამართლოს ვეტერანთა სამართლოს უფროს, რეგიონული უფროსი და რამდენი ვეტერანი ირიცხება ახლა? მხოლოდ აფხაზეთის ომიდან 800-მდე ადამიანი წავიდა, როგორც ვიცით და ზოგი ოფიციალური ვეტერანის სტატუსიც სარგებლობს, ზოგი არ სარგებლობს. საქმეში ახლა ასე უკვე ჩვენ კონკრეტულად ესე ვეღარ დავყოთ, იმიტომ რომ მაგალითად თვითონ კანონი ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანების შესახებ ითვალისწინებს ვეტერანების კატეგორიებს, გამიგეთ? სულ მთლიანად ყველა სახის კატეგორიის ვეტერანი ჩვენთან არის 3200 კაცამდე რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში. ნასახეობებია ეს არ გვიყოფა ვეტერანებს. იყოფა ასეთნაირად, რომ პირველი უშუალოდ ომის მონაწილეებიც არის აქაც კატეგორიები გამოყოფილი, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ომის მონაწილე და მეორე მსოფლიოების ომის მონაწილე ცალკე კატეგორიად. და სხვა სახელმწიფოს ტერიტორიაზე, მაგალითად ავღანეთში რომ მსახურობდნენ, უნგრეთში რომ მსახურობდნენ, აი ამ კატეგორია ცალკე, მაგრამ ყველა ამათ ხვიათ ომის მონაწილე, ასე ვთქვათ. არის კიდე მარჩენა დაკარგული, რომელიც უკვე აქ ჩამოსული და გარდაცვლილი ვეტერანის ოჯახის წევრს ენიჭება ის. ხო. და არის კიდე სამხედრო ძალების ვეტერანი, რომელიც ომში არ ყოფილა მართალია, მაგრამ 20 წელი და მეტი იმსახურა საქართველოს ან პოლიციაში, ან პოლიციის სპეციალისტების ნაწილში, ან უშრეობის სპეციალისტების ნაწილში და რა თქმა უნდა სამხედროში. 20 წელზე მეტი. მეტი. იმათ კიდე აქვს ვეტერანის სტატუსი, ოღონდ სამხედრო ძალების ვეტერანი ქვია იმათ რა. ვინაიდან რადგანაც დღეს 27 სექტემბერია და ვსაუბრობთ აფხაზეთის ომზე, ომის უშუალოდ მონაწილეებზე ვისაუბროთ, მოდი დღეს აი ასეთ ვეტერანებს რა მდგომარეობა აქვს, როგორ რა სიტუაციაში არიან საქართველოს? სოციალური მდგომარეობა გაინტერესებთ? სოციალური მდგომარეობა, მათი უფლებრივი მდგომარეობა, რა უპირატე თუ აქ თუ არა რაიმე უპირატესობა, რითი სარგებლობენ? ხო, აიგივე კანონი. რაც მეკითხარით, იგივე კანონში არის მათი სოციალური მდგომარეობა დაცული. სამწუხაროდ ჯერ კიდევ შევარდნაძის დროს იყო ესეთი ამ კანონის მე-15 მუხლი, სადაც ეს სოციალური პაკეტები იყო გაწერილი. აი მაშინ ყოფილმა ხელისუფლებამ ბატონო მიხეილმა თავისი უშუალო ბრძანებით ეს სადაც 12-13 მუხლამდე იყო დატოვა სამი მხოლოდ. როგორი იყო მუხლობრივად? რა იყო ამ მუხლებში გაწერილი? აი მაგალითად ახლა სათითაოთი მის ჩამოთვლა გამიჭედა. არა, სათითაოთი ზოგადად წარმოდგენა რა. ზოგადად გეტყვით ახლა არის თორე ახლა. იმასაც ჩამოგეთვლით თუ გინდათ, მაგრამ თელი დროს წაიღებს თელი სუფლიანად გაგიშიფროთ. არ გვაქვს ამდენი დრო, ჯობია ზოგადად თქვა რა იყო გაწერილი კანონში და რა ამოვიღეთ და რა დაგაჭირეთ. აი მაგალითად იგივე ნუ ეს გეტყვით, რომ აი სამოღებულია სამსახურში კონკურსის დროს დაწყების ან პირიქით რეორგანიზაციის დროს, განთავისუფლების დროს ვეტერანი ხელშეუხებელი იყო რა. ანუ ვეტერანს ოპერატესობა ჰქონდა. თუ დაუშვათ. ანუ მის განთავისუფლება არ შეიძლება და თუ როგორ რას ნიშნავს? არ შეიძლება და თუ რეორგანიზაცია ხდება მაგალითად 10 კაცი უნდა განთავისუფლოს სამსახურიდან, ვეტერანს რჩებოდა. პირველ რიგში ვეტერანს რჩებოდა. ანუ ასე იყო რა. და სამსახურში მიღების დროსაც თუ 10 კაცი იღებს კონკურსში მონაწილეობს და ყველა სხვა თანაბარი პირობებია, კონკურს გარეშე გადიოდა უკვე. თუ რა თქმა უნდა, თუ განათლება და ეს ყველაფერი აღმოყოფილებდა სხვებთან შემიმართებაში რა. ახლა მწყემსი მიიყვანო და დირექტორა და სხვა ასე გაგავგაგებით არა. კონკურსში ყველა საერთო პირობების შემთხვევაში აძლევდა უპირატესობას. უბრალოდ სტატუსი ჰქონდა მაღალი. უპირატესობას აძლევდა, კი. დღეს თუ აქვთ მათ დასაქმების პრობლემა? დასაქმების პრობლემა ზოგადად. ყველა საქმს, მაგრამ საქართველოს დღეს ვეღარ სარგებლობენ ალბათ ამ მდგომარეობაში. ეს უფრო ალბათ თვითონ დამსაქმებლის კეთილნებაზეა დამოკიდებული. კანონში ეს გაწერილი სამწუხაროდ აღარ არის, რომ როგორც ადრე იყო რა დაუშვათ. მაგრამ თუ კეთილინება აქვს დაუშვათ დამსაქმებელს და არის პატრიოტი და არის წესიერი ადამიანი უბრალოდ, ანიჭებს ოპერატესობას მაინც. არიან ასეთებიც, მაგრამ არიან ისეთებიც, რომელსაც არ აინტერესებს საერთოდ. რაც შეეხება ახლა დღეს რა ოპერატესობები აქვს ხოლმე შედარებით რა.
არის საყოველთაო ჯანდაცვის ვეტერანის პაკეტი, რომელიც 100%-იანია მთლიანად, აი დაუშვათ სხვადასხვა პაკეტებიც სარგებლობს მოქალაქეებმა, მაგრამ ვეტერანის პაკეტი არის ყველაფერში აბსოლუტურად უფასო რა, მედიკამენტების გარდა. მედიკამენტები არ შედის. არ შედის, მაგრამ ჩვენი სამსახური ცდილობს, რომ მაქსიმალურად თუ სოციალურად დაუცველია ვეტერანის სტატუსი თუ აქვს, თუ არის სამი შვილი და მეტი თუ ყავს, მრავალშვილიანი ანუ თუ არის და თუ არის კიდევ ინვალიდი. ანუ შეშმო პირი თუ არის, ნებისმიერი შეშმო პირი თუ არის ნებისმიერი ჯგუფის კატეგორიის ამ დროსაც სარგებლობ. არ აქვს მნიშვნელობა ეს შეშმო პირის სტატუსი მიიღო ომის დროს? არა აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, არ აქვს მნიშვნელობა. თუ ვეტერანია და იმას აქვს შეშმო პირის სტატუსი, ნებისმიერი ზონმიერი მნიშვნელოვანი თუ მკვეთრად გამოხატული სულერთია, ამ დროსაც ჩვენი სამსახური მედიკამენტებით ეხმარება. კი კეპეთენ, კიდე თუ არსებობს რაიმე დახმარება, თვიური, არ ვიცი როგორც სახელფასო პაკეტი ასე ვთქვათ. ასეთ სახელფასო პაკეტი არ არსებობს, 20 დოლარიანი პაკეტი არსებობს, ეს რომელიც დაუშვათ თვეში 22 ლარი აქვს ყველა ვეტერანს, ვინც არ მუშაობს იმაში საჯარო დაწესებულებაში. როგორ ფიქრობ, თუ ადამიანი არ მუშაობს თუნდაც საჯარო დაწესებულებაში, თვეში 22 ლარი რამდენად საკმარისია? ხოდო სასაცილო, რა თქმა უნდა. არა, ეს არის მიგეთქვით. ეს არის ელექტროენერგიის გადასახადი რა, უფასოდ რო ქონდე, უფასოდ. ხოლო ელექტროენერგიის. აი ეს კომუნალური ხარჯები ძალიან ბევრია, ანუ. ხოლო ელექტროენერგიის ხარჯია 22 ლარი რა. ფულ თანხით ერიცხება, მაგრამ ამისთვის არის გათვალისწინებული. ძალიან ბევრ ვეტერანს ხვდებით ხოლმე, ალბათ გაქვთ შეხვედრებიც იგივე. რამდენად აქვთ პრეტენზია მსგავს რაღაცეებზე? რამდენად ჭირდებათ დახმარება? ეს 22 ლარი ხომ არ არის მათთვის? არც დენის ფულში არ ეყოფათ, ფიქრობა ეს 22 ლარი, ხო? რა თქმა უნდა, მოდი ჩვენ ახლა ესეთი სახელმწიფოს პოლიტიკა და საერთოდ ჩვენი სამსახურის პოლიტიკაც ასეთია რა. არის ისეთი ვეტერანების კატეგორია ახლა პირველ კატეგორიებზე მაქვს საუბარი, რომ ახლა ისეთი ტონით და ისეთი პათეტიკური ტონით მე ჩემი სამშობლოსთვის ახლა ასეთ რაღაცები და ძალიან მარტივად ვაჩერებ რა იცი ასეთ შემთხვევებს. ჩვენ როგორ და უბრალოდ ველოდები, ჩვენ იმისთვის არ გვიბრძოლია იქ რომ და ჩვენ სამშობლოს რაღაც ვაყოდეროთ ამის გამო რა. ჩვენ ვეტერანებს უნდა დავეხმაროთ იმას, ვისაც მუშაობა არ შეუძლია, ვისაც შრომა არ შეუძლია, გამიგეთ? იმიტომ რომ ის არის შეშმო პირი და ყველანაირი დახმარება უნდა აღმოუჩინოთ იმას, რომ სოციალური ადაპტაცია მოახდინოს და ადამიანი იყოს ელემენტარულად ბედნიერი. საერთოდ როცა ქვეყნის გაჭირება, ვეტერანი იქაც ვაჟკაცურად უნდა მოექცეს, მარტო ის არ არის ომში წასვლა, ხო? იქაც უნდა გაუგოს ქვეყანას და არ უნდა იყოს კაპრიზული პატარა ბავშვი, გამიგეთ? და ის თუ ხა ჯანსაღია სულიად ადამიანი, შენ ის კი არ მომთხოვე ეს მომეცვიეობა, შენ მომთხოვე დამასახმე, იწვალე რომ სამე დამასახო. დიახ, თუმცა ჩვენი მოვალეობაც არის რომ ეს ადამიანები რაღაცნაირად დაფასოთ, ხო? იმიტომ რომ დაფასებით ახლა ჩვენი ფერმისტვის იბრძოდნენ და ძალიან ბევრი ადამიანი საუცილებლად ესია გენოციდი. დაფასება ერთი თემაა და აქვს რო რო დავაფასო და ამის გამო თანხა მომეც, თანხით არ არის დაფასება. ნუ ალბათ ისინი არ ეთხოვენ უბრალოდ, უნდა იყოს ესეთ ფონი, ესეთი მაღალი რომ მათაც არ ქონდეთ პრეტენზიების განცდა. გამართული იქნება ვეტერანის მოთხოვნა, გამართული იქნება, კაცური იქნება, რომ იცი რა, მიჭირდა დამასახო. ამიგეთ, მიშოვე სამსახური. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვუშავოთ სამსახურში. წვალობთ, ვერ სხვათაშორის 130 კაცამდე დავასახმე უკვე ახლა სხვადასხვა სფეროებში. მიწევენ ანგარიშ, ზოგი ხო გითხარი, ზოგი მართლა წესიერი კაცია და პატრიოტი კაცია ქვეყნის და აი ესეთი თემები არის. და დავით, როცა უფლებებზე ვსაუბრობთ, არ შემიძლია არ გითხოთ, წინა გადაცემაც ამასთან დაკავშირებით ქონდა. ახალციხეში ერთ-ერთ შენობაში არიან შეჭრილები, ხო, ვეტერანები, დაიკავეს ფართი. იციან რა უკანონოდ არის შეჭრილები, თუმცა ამობერ სხვა გამოსავალი არ აქვს, სხვაგან ვერ წავლენ, ღიაცის ქვეშ რჩებიან, თქვენ მათ უფლებებს იცავდით უკვე წლების განმავლობაში. და ვიცავით. და იცავთ კიდე, კიდეც კი ბატონო, მოკლედ ეს ორგანიზაცია, რომელმაც აიღო ეს შენობა და რომელსაც უნდა რომ რაღაც პროექტი განახორციელოს, იქ ამბობს რომ სხვა გზა არ არის, უნდა გამოასახლოს ეს ადამიანები, თუმცა ჯერ სანამ არ ექნება თავშესაფარი, კიდენ გამოყრას არ უპირებენ ეს ამ ადამიანებს. როგორ ფიქრობთ, აი ესეთ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ რომ ღიაცის ქვეშ ვრჩები, ეს 22 ლარიანი დახმარება ხომ ვერაფერში დაეხმარებათ რეალურად, რა შეიძლება ასეთ ადამიანებს გაკეთოთ? იქიდან მე ხოთაშორის ორი ადამიანი დავასახმე უკვე იქ, ვინც არიან შეჭრილები. ხოთაშორის თავიდან 9 იყვნენ და ეხლა 3. ხო, ნელა ვეღარ გაუძლეს ამ ძიმე პიროვნებს და თავის ნებით წავიდნენ, ხა ისინი არავის გაუყრია იქიდან. ძიმე პიროვნები იყო ძალიან საცხოვრებლად და მაგით თვითონ წავიდნენ ისინი. ხალხ ესე თემა ახლა მაგას ვცალეთ ხოლმე დატოვებდი ახლა. ის იქ ვინც არიან კიდე, იმადგან ორი ადამიანი დასაქმებულია უკვე.
სამი ოჯახი დარჩა და იქიდან და შეიძლება ორი თავში საფარს. როცა ვიცით რომ შეჭრილები არიან ადამიანები, როცა ვიცით რომ მომის ვეტერანები არიან, ამ შემთხვევაში რასაკეთებს ვეტერანთა საქმე და სახელმწიფო სამმართველო? სამსახური. სამსახური, დიახ. ვეტერანები შეგვიძლია თუ არა ჩვენ თვითონ ჩვენს ვეტერანებს, ჩვენ თვითონ ჩვენი სამსახური ჩვენს ვეტერანებს ბინებს ვერ შეგვიძლია ახლა ეს ნამდვილად. მაგრამ ვიცავთ მათ უფლებებს. მაქსიმალურად გვეჩვიდეს ახალციხის მერია უნდა ვაღიაროთ. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სასამართლო გადაწყვეტილება უკვე გამოტანილია მათ გამოსახლებაზე, ეს კაცი გვიცხადებს, რომ მანამ ალტერნატიულ ფარს არ გამოუძებნი სამხალს, ისინი იქ იქნებიან. მერიამ შეიტანა თქვენს წინააღმდეგ საქმე. მერიამ შეიტანა, ხლა მათ შეიტანა. შენობა უკვე გადაცემული ქონდა უზრუნველყოფის სხვა ორგანიზაციისთვის. ხალბატონო თიკო, ეს ცოტა შორსა გვიყვანს ეს საუბარი. მეორე სიტყვით შემიძლია გითხრათ. დიახ, ორი სიტყვით უფლებების შესახებ ამ ადამიანების რა კეთდება და სად შეიძლება რომ ასევე საუბრობთ თორე ახლა ხოლმე მე რო ჩავწდე იმ პროექტის თავიდან საწყის და ბოლოში გავიდა. დიახ, ნუ ამ პროექტზე არ ვართ დღეს ვეტერანების უფლებებზე საუბრობთ უბრალოდ და რა ეშველებათ ამ ადამიანებს. ეს სამი წელი გავიდა უკვე თავიდან როგორ მოხდა ამ პროექტის საერთოდ ნუ ახლა ცოტა ეს შორსა გვიყვანს ეს საუბარი. მე კი ახლა დეტალებში ვიცი, მაგრამ კი ბატონო, თქვენი იყავით კიდევ სამ გადაცემაში ამ თემაზე სასაუბრო. კი, მაგრამ მაშინ ასე დეტალებში არ ვიცოდი ეს ყველაფერი კიდე, იმიტომ რომ ამ პროექტში შეხედული არ ვიყავ. მოგლოდეთ, არავის არც ჩვენ, არც იმ ვეტერანებს, ვინც იქ არიან, არავის უფლებას შეზღუდა ჩვენ არ გვინდა რა. იმ ქალბატონ ნანაზუბაშვილს აქვს თავის ბიზნეს პროექტი, გააკეთოს ბატონო, არავინ იმას ხელს არ უშლის. მორალური ასპექტებით რო ვისაუბრო ახლა კიდე გითხარით, შორს წამიყვანს ეს საუბარი, მაგრამ გააკეთოს თავის ის, მაგრამ როცა ასეთი სიტუაციები ხდება, რომ რაღაც კონფლიქტი იქნება, დაუშვათ ვეტერანსა და თუნდაც იმ დამსაქმებელსთან, თავის ბიზნესმენთან, ბიზნესმენ შორის, ხო? აი თბილისშიც ყოფილა ეგეთი შემთხვევები. ცხოვრობდნენ, შეჭრილები იყვნენ სასტუმრო აფხაზეთში, იმაში, ბევრ ადგილებში იყვნენ ტოლგილები შეჭრილი. მაგრამ თუ ეს შენი პროექტისთვის ასეთი ისეთ პროექტს აკეთებ, რომ ეს ქვეყნისთვის ესეთი მნიშვნელოვანია და თვითონ შენთვისაც ასეთი მნიშვნელოვანია და ქვეყნისთვის და მითუმეტეს და რეგიონისთვის ასეთი მნიშვნელოვანია, კეთილი იმები. თუ კი მილიონებს დებ იმის რემონტში, რამდენიმე კაპიკიც გამოყავი და უკიდე მაშინ რაღაცა და აი ეს ან კომპენსაცია მიეცი, ან რაღაცა მიეცი. არა, იცი რა, ეს ჩემია და უნდა გახვიდე. ამას მე არ დავუშვებ, არც მე და არც ჩვენი სამსახური არ დავუშვებს. რა გზით აპირებთ ამის მოგვარებას? არაფერი იქნებიან, ასე მანამ იქნებიან და იცხოვრობენ და ცხოვრობენ, ნუ. მანამ ალტერნატიულ ფარს, ღირსეულ ფარს, საცხოვრებელ ფარს არ შეესთავაზებენ, ისინი ვერ გამოვლენ იქიდან. ამას მოყვება სერიოზული პრობლემა. მოდით ასე დავიწყოთ, აი ერთ თემას მინდა შევეხო რა. ვეტერანი გავიძახით უბრალოდ, გამიგეთ. სხვა სახელმწიფოებს რა ხდება სხვა სახელმწიფოებში და მაგალითად 1967 წლის დროს დამთავრდა 60-დან 67 წლამდე მიდიოდა ვიეტნამის ომი. აბსოლუტურად ყავის ვიეტნამი ჩათვალეთ რა. ის ტრაქტორებიც არ ყავდათ. უჩამორჩენილი ეს ქვეყანა, რომელიც ტალახში ბრინჯითესავდნენ, იმით იყო იმან მოუგო ომი ამერიკას. ხა როგორ წარმოიდგინეთ 7 წლის გამო, რა თქმა უნდა იქ საბჭოთა კავშირის დახმარებით და ყველაფრით გამიგეთ, ხო? უზარმაზარი მსხვერპლი მიიღო მაშინ ამერიკამ რა. გამიგეთ და წარმოიდგინე ხა 7 წელი რო იომებს კაც პიტიტოლა ბიჭები 18-19 წლის ბიჭები წაიყვანეს ფაქტიურად და ჩამოვიდნენ უკვე 25-26 წლის ბიჭები. ჩამოვიდნენ, მათ ფაქტიურად არც განათლება არ ქონდათ რეალურად. ისინი მაშინაც სავალდებულო გაწევები. განათლება არ ქონდათ, პროფესია არ ქონდათ, იყვნენ მარტო მებრძოლები. ძლიერი მებრძოლები, მაგრამ მშვიდობიანობის დროს რა უნდა ეკეთებინათ, ხო? ზოგ ცოლი ყავდა, ზოგმა ახლა მოიყვანა ცოლი, ზოგმა ისე ბავშვი გაუჩნდა. მაშინაც ზუსტად ისეთივე პენსია ჰქონდა, როგორც დაახლოებით ჩვენი 22 ლარია. გამიგეთ? 67 წელში. 67 წელში, ხო? იმ ეკვივალენტში თუ ვიანგარიშებთ, აიმდენი პოლისფოლად არ ეყოფოდა იმ ადამიანს, თორე ახლა დღეს როგორც ახლა როგორ ცხოვრობენ ისინი? აი მაგამდე მივალე. ანუ რა ხდება ახლა ამ სიტუაციაში, გამიგეთ? ერთიც ვნახოთ და სამსახურს არავინ არ აძლევდა. გამიგეთ? ყველას თავის ცხოვრებით ცხოვრობდა. ეს ვეტერანი არავის არაფერში არ ახსოვდა, გამიგეთ და ერთხელაც ვითი დაიწყო რაღაც გამშვები მექანიზმებით რა, ესეთი რაღაც, აი კატალიზატორის როლი ითამაშა ერთმა მომენტმა, ასეთმა. ერთი ბიჭი იყო, ახლა გვარდა სახელი რო გითხრათ სიმართლე, ეს მე სამხედრო იქიდან არ ამოსა. ზოგადად სიტუაცია მე ამოკითხული მაქვს სამედიცინო ლიტერატურიდან და ამიტომ ახლა გვარდა სახელი არ მოსულა. მოკლედ ბივიდა თავის ბავშვობის მეგობართან და სთხოვა, თუ არ ვცდები კოლორადო შტატი იყო,
სთხოვა რომ ავტომ რეცხავად დამაწყებინე მუშაობაო, რომ ბავშვი ყავს სულად და წამლის ფული არ მაქვს და ახლა ეს თემა იყო რა. მამამისი ა ბიჭმა კი უთხრა დაგაწყებინე ხო, მაგრამ თავი ავტო სამრეცხაო ქონდა, მაგრამ მამამისი გამოვიდა, ახლა მე ომის მონაწილეები და ისინი ამჭირდება აქ და გადარეულები არიან და შარს მომიტანს და რაღაც. როქნა ეს ბიჭიცა უნდა გატრიალდა ცივად, აიღო ვინჩესტერი და ეს მამადაშვილი ორივე დაყარა დავლა დახოცა. დახოცა და გამოიძახეს პოლიცია ამ სროლასროლაში ორი პოლიციელიც მოგლაკიდა და ნუ რა თქმა უნდა თვითონაც მოკლეს მერე. ამას არავინ არ მიაქცია ყურადღება ერთ პერიოდი. გავიდა ცოტა ხანი. ანალოგიური შემთხვევა დაახლოებით ავტოსამრეცხავში არ იყო, მაგრამ იქ ავტობუსის ძღოლთან მოუხდა, ავტობუსის ძღოლი მოკლა და კიდე რამდენიმე მგზავრი მიაყოლა. მესამე უკვე 4-5 ვეტერანი გაერთიანდა კიდე სხვა შტატში და აი მაშინ იტაცეს ხელში, რაღაც ხდება უკვე და ეს მასიურად მოვედო მთელ ამერიკას, გამიგეთ? იტაცეს ხელში, რაღაც ხდება, ისეთ რაც აქამდე არ იცოდნენ. მაშინ მთელი მსოფლიო საუკეთესო ფსიქიატრები შეიკრიბნენ. ეს იყო პროტესტი? პროტესტი არ იყო, ეს იყო ძიმე ფსიქიური დაავადება, აღმოაჩინეს, რომელიც დღეს ვიეტნამის სინდრომით არის ცნობილი. ანუ ეს ვიეტნამის სინდრომი იმ მომენტში შეისწავლეს და დაერქვა უბრალოდ ამას. თორე იგივე სინდრომი ხო ადრეც არსებობდა შუა საუკუნეებში და არსებობს დღესაც. ანუ რა კავშირი აქვს ამათ შორის? ეს დაავადება არის ომის ძიმე ფსიქოლოგიური პოსტტრავული სინდრომი, გამიგეთ? რომელიც ემართებათ ომის შემდეგ. ომის შემდეგ ვეტერანებს უნდათ განსაკუთრებული ფაქიზი მოპყრობა. ფსიქოლოგებზე, მაგრამ ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია. მას შემდეგ აშენდა ამერიკაში უთვალავი ცენტრები. Да. დაინიშნათ უთვალავი პენსიები, რომ აბსოლუტურად უზრუნველყოფილია იქ ვეტერანები. მაგრამ ამერიკის მაგალით გასაგებია, რომ ბატონ დავით. არა, ამის შემდეგ წავიდა და მაინც დავით ახაც უნდა გამოვიდნენ, რომ მე იქით მიმყავ საუბარი. მესმის კი. ეს ვიეტნამის სინდრომი ამერიკაში კი არ არის. ეს პოსტტრავული, ომის პოსტტრავული სინდრომია. ყველა შეიძლება დაემართოს და გვაქვს ჩვენ ასეთი ფსიქიატრიული, ფსიქოლოგიური ცენტრები არის ფსიქიატრი. ფსიქოლოგიური ცენტრები არ გვაქვს, არ გვაქვს, რა თქმა უნდა, არ გვაქვს. არც სარეაბილიტაციო ცენტრები. ეს რაღაცები იგეგმება დღესდღეობით ხოთაშვილის იგეგმება. ამ ხრევ ცოტა წინ წავიწიეთ, მაგრამ აქამდე ახლა მივიდივართ იქ, ხო? ლითის დავიწყეთ, იქამდე დავამთავროთ. ეს საწყალე ბიჭები სამ-სამი შვილით. ერთ საერთოდ ეპილეფსიანი შვილი ყავს რა. ამ ოჯახებს ამ ოჯახებს კი. ადრეც ჰქონდა საუბარი. ეს არის მე, იცი? და ერთხელ თქვენთან წავიკითხე ზუსტად სტატია თუ არ ცდები, ქალბატონი ნანაიძახდა, რომ რა გააჭერეთ ამ სამი ოჯახით საქმეო კაცო, მე მხელა ბიზნესები მაქვს, თქვენთან წავიკითხეთ თქვენ იმაში. ანუ რა ხდება ახლა? აქ სამ ოჯახზე აღარ საუბრობთ ჩვენ, გამიგეთ? რა თქმა უნდა, კონკრეტულად ეს სამი ოჯახია, მაგრამ საუბრობთ ვეტერანთა უფლებებზე. რა თქმა უნდა, სტრესი გადაიტანეს. იმ ფონზე, რაც საქართველოში ხდება განსხვავებით. იმ ფონზე, რომ ჯარში არავის წასვლა აღარ უნდა. საერთოდ რომელ პატრიოტიზმზე და საერთოდ საუბრობთ? იმიტომ რომ დღეს ყველა გიბედავს. გაგიბედავს აზერბაიჯანის, გაგიბედავს სომხეთის, გაგიბედავს თურქეთის. ყველა რაღაცას გლიჯავს, ყველა რაღაცას მონა. ხმის ამომღებიც კი არ არის არავინ. მაგრამ დავით, მე რომ მოდიშ მევედა იქამდე, აი ეს საკითხი მინდა ბოლო. ანუ გაგვეწელა დროშის. გაგვეწელა, მაგრამ არ აღვშობს ეს მომენტი. ამ სამი ოჯახის გამოსახლება გარეთ. კიდე გეუბნით, აი ამ სამი ოჯახის გააჭირეთი არის ამ შემთხვევაში საქმე, გაგი? რა გააჭირი ამ ოჯახებით არ არის საქმე? ეს სამი ოჯახი რაღაცნაირად მოახერხებს ბოლო-ბოლო. ზოგ ჩვენ დავეხმარ, რაღაცას კიდე მთელი საზოგადოებისთვის იქნება ეს დარტყმა. მთელი საზოგადოებისთვის, რომ ვეტერანმა, რომელმაც იომა სამშობლოს გულის, გააგდეს უბრალოდ ქუჩაში. ეს სახელმწიფო უნდა დაიცვას, ეს სამართლო უნდა დაიცვას. ეს ვიცია, სახი მერიის შენობა არ არის. დიახ, იგივე მერიამ უნდა დაიცვას. ხო და აი მაგას ვიძახი მაშინ. ეს უზურპირების ხელშეკრულებას მე პირადად ქალაქის მერი ვიყო, გავუქმებდი უბრალოდ. კი ბატონო, მაგრამ თქვენ თქვით წეღან, რომ ქალაქის მერი ძალიან გეხმარება და მერია ძალიან გეხმარება. არაფერი არ, არა, გეხმარება არა, ანუ ჯერჯერობით არასახლებს თორე ხო, გეხმარება არა. კი ბატონო, ალბათ ეს უფრო მოლაპარაკებების შედეგი იქნება. მე ხო ალბათ გაშვება, მოკლედ თუ მკითხეთ გეუბნებით, არაფერ არ შეიძლება, არანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ საზოგადოებას დაარტყავს. იმ ახალგაზრდას დაარტყავს, ბავშვს დაარტყავს, რომ ის რო დაინახავს ვეტერანს ასე ექცევიან, არავის სურვილი მართლა აღარ გაუჩნდება არც სამშობლოს ბრძოლის, არც სამშობლოსთვის, ან ჯარში სამსახურის, ან რამე ქვეყნისთვის. გასაგებია თქვენი პოზიცია, არ მინდა ისე დავასრულოთ, რომ არ შევეხოთ იმ ოჯახებს, რომლებმაც ომებში მარჩენალი დაკარგეს.
და ძალიან ბევრი მეგობარი მყავს მე, რომელ ჩემი ასაკის, რომელსაც мама არ უნახავ, თანუ ისე გარდაიცვალა აფხაზეთის ომში, რომ мама არ. აი, მან კიდე ცალკე სტატუსია, ომში დაიღუპა თუ აქ დაიღუპა? ომში დაიღუპა, ომში დაიღუპა და ამიტომ არ უნახავ, თან ძალიან პატარები იყვნენ და მაშინ დაიღუპა, მე უბრალოდ ჩემ ასაკს ვსაუბრობ, იმიტომ რომ ძალიან პატარებია. დიახ, აი ასეთი ოჯახებისთვის რა შეღავათი არ ვიცი. მან კარგი შეღავათებია ნამდვილად. აი, როგორი შეღავათებია და ოჯახი ღირებს? ადამიანებთან დაკავშირება ამ ოჯახებთან დაკავშირება. რა თქვი, ყველა სუმოდვე კავშირებს. ესე იგი, ის უფლებები, რაც ყველა ვეტერანზე ვრცელდება. ანუ ის სახელმწიფო დაზღვევა, ის დახმარება და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა, მაძეც ვრცელდება და ყოველთვიურად იღებენ კიდე 1000 ლარიან დახმარებას ესე. ანუ ეს 22 ლარიან შეიცვლება 1000 ლარით, იმიტომ რომ მარჩენალი დაკარგულია. რა თქმა უნდა, კი, ომში დაღუპულებზე გვაქვს საუბარი. მათი შვილები უფასოდ სწავლობენ ინსტიტუტებში. ომში დაღუპულების შვილები სწავლობენ უფასოდ. სამედიცინო დაზღვა აბსოლუტ მედიკამენტებიანად ყველაფრიანად გამიგეთ. აი, მან კარგი პაკეტებია, სერიოზული ბანდ ოჯახებს ნამდვილად ოფთხილებიან და ნამდვილად ოფთხილებიან. კი ბატონო, ძალიან კარგი, ალბათ საჭიროა გავფრთხილოთ არა მხოლოდ მათ, არამედ ვეტერანებსაც და დავიწყებ ერთ დავამთავრებ ერთ იმით, მიმართავ ჩემ მშობლიურ ქალაქ ახალციხეს და მიმართავ მთელ საზოგადოებას. ერთი ამერიკელი კონგრესმენის ჯონ მილერის სიტყვებით დავამთავრებ. ერთს, რომელიც არ დააფასებს თავის გმირებს, მომავალი არ აქვს. ასე რომ დააფასეთ ვეტერანები და პატივიცით მათ დამსახურებას სამშობლოს წინაშე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით მობრძანებისთვის, უნდა დაგემშვიდობოთ და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ ვეტერანთა საქმეთა სახელმწიფო სამმართველო სამცხე-ჯავახეთის უფროსი ბატონო დავით ფეიქრიშვილი იყო დღეს ჩვენი სტუმარი, საუბრობდით 26 წლის წინ აფხაზეთის სამხედრო დაპირისპირების შესახებ. დაგემშვიდობებით, მოალპარეს გეომდე ნახვამდის.